გამარჯობა. მოკლედ ხაინდრავას უთქვამს, რომ ისაო, მერე რაო კაცო, არაბებმაო რაო 400 წელი თუ იყვენო ეს მიწაო, იმაზე ზურგზე ხო არ მოიკიდესო და ხო არ წაუღიათო. აი მარტო აი ეს სიტყვები, აი ეს რაც თქვა ეხლა ხუინდრავამ, ბევრი კაი შეიძლება იყოს გვარში, მაგრამ არა, ეს არაა ხაინდრავა, ესა ხუინდრავა. აი მაგის გულისთვის საქართველოში საზოგადოება რო იყოს, ამას გამოათხრევდა და ეს დავით აღმაშენებელი როგორც აკეთებდა რა, პროქტოლოგიურ ხვრელში სარს გაუყრიდა და ესე წამოჭიმავდა თავისუფლების მოედანზე. ამ ნაბიჭვარს ამას. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მე აქ არაფერს არ ვამატებ, ესეთი მეთოდი ქონდა აი მოღალატეების მიმართ დავით აღმაშენებელს. და მითო იყო ის აღმაშენებელი. აი ესეთი მეთოდებით უნდა ებრძოლო ისეთ ღალატს, როგორცაც იჩენენ. აი ეს თესლიშვილები წარმოქმნილი ჩვენს ქვეყანაში და მიტოა მერე ოკუპირებულები რო ვართ, მიტოა მერე რო პრობლემები გვაქვს, მიტოა მერე რო ვიქნებთ ხმალს და მტერს გარეთ კი ვერ ვამარცხებთ, აგერ შიგნით გვიღებსო ბოლოს. აი ეს ის ნაბიჭვარი არის, რომელიც ქართველებს აბრალებდა ოსების დაწვას სინამდვილეში და იღებდა ეგრეთ წოდებულ კინოფილმებს, სინამდვილეში გამწვარ ქართულ სხეულებს იღებდა და ასაღებდა ოსებად. და ახლა უნდა გვიკვირდეს ჩვენ, რომ დღეს ასეთ მოღალატეობრივ რაღაცეებს იძახის. არა, არ გვიკვირს ჩვენ ეს, ვინც ვიცით. და არ გვიკვირს ის, რომელ პატრონსაც ემსახურება ეს. ქართველო ხალხო, სიზმარში ვართ. ეტყობა, რომ აი ესეთ ნაბიჭვარს დღე უთენდება და ქართულიც აახურავს თავზე და ქართულ მიწაზე დადის. არა, მე არაფრისკენ არ მოუწოდებ, მაგრამ აი ამ ნეხვში რომ ვზივართ და ვიძირებით, ეს არავის ბრალი არ არის. ეს ჩვენი დამსახურება, თითეული ჩვენგანის. და დავაბრალებთ მერე ამას სხვას რა. ის მიწაც არ უნდა დაეყაროს მაგნაირ ნაბიჭვარს გულზე, რომელ მიწაზეც აი ესე ლაპარაკობს არაბების ზურგზე მოკიდებით და გატანით. ვერ გააკეთებენო. ვასარგებლოთ. აი ეს არაბების ნათესლარი მართლა.